ჰაერი როგორც ბრძოლის სველი. რას ვსუნთქავთ, რა გარემოში ვცხოვრობთ, დაუსრულებელი საცობები და კლიმატის ცვლილება და ჯამში ეს ყველაფერი ასახული ჩვენს ჯანმრთელობაზე. განვითარებული მსოფლიო, სკანდინავიის ქვეყნები, ევროპის ქვეყნები გასული საუკუნის 70-იანი, 80-იანი წლებიდან იწყებენ ინდუსტრიული განვითარების კვალდაკვალ დაბინძურებულ გარემოზე ფიქრს და მუშაობას. ჰაერის დაბინძურება სამჯერ მეტი ადამიანის ნაადრევ სიკვდილს იწვევს, ვიდრე შიდსი, ტუბერკულოზი და მალარია ერთად აღებული და 15-ჯერ მეტს, ვიდრე ომები და ძალადობის სხვა ფორმები. ეს მონაცემები ონლაინ მედია პუბლიკას ცნობით სამედიცინო ჟურნალ ლანცეტშია გამოქვეყნებული. გაგიზიარებთ კიდევ ერთ მონაცემს ჰაერის დაბინძურების შედეგების შესახებ, რამაც შეიძლება მეტად დაგაფიქროთ. დაბინძურებული ჰაერის შედეგად გამოწვეული დაავადებებით მსოფლიოში ყოველწლიურად საშუალოდ 7 მილიონი ადამიანი იღუპება. გაცილებით მეტს კი ჯანმრთელობის პრობლემა ექმნება. ჯანდაცვის მსოფლიო ორგანიზაციის ინფორმაციით სიკვდილიანობის 92% დაბალი და საშუალო შემოსავლის ქვეყნებზე მოდის. ჩანარჩი ევროკავშირის საქართველოსთვის დღეს ვსაუბრობთ ჰაერის და ზოგადად გარემოს დაბინძურების შესახებ და თბილისთან ერთად განვიხილავთ რუსთავის მდგომარეობასაც. ასევე ვისაუბრებთ ევროკავშირთან ასოცირების შეთანხმებაზე, რომელიც გარემოს გაჯანსაღების პროცესში ბიძგის მიმცემ მექანიზმებს შეიცავს. ორ წელს, როდესაც საქართველომ ევროკავშირთან ასოცირების შესახებ ხელშეკრულებას მოაწერა ხელი, ერთ-ერთ ვალდებულებად სწორედ გარემოს დაცვის მიმართულებით ღონისძიებების გატარება აიღო. შედეგად მთავრობას გარკვეული ცვლილებების შეტანა მალევე მოუხდა კანონში და სამოქმედო გეგმაზეც დაიწყო მუშაობა. ბოლო 10 წელიწადში ქვეყანაში რამდენიმე მნიშვნელოვანი ნაბიჯი გადაიდგა. შეიქმნა გარემოზე ზემოქმედების შეფასებების კოდექსი, დამტკიცდა ტექნიკური რეგლამენტი, ატმოსფერული ჰაერის ხარისხის სტანდარტები და მთლიანობაში კანონმდებლობა ევროკავშირის მთელ რიგ დირექტივებთან მოვიდა შესაბამისობაში. არასამთავრობო ორგანიზაცია მწვანე ალტერნატივას თავმჯდომარე მანანა ქოჩლაძე ამბობს, რომ დასაწყისში პროცესები უფრო აქტიური იყო. შემდეგ კი ცოტა შენელდა და ბევრი რამ გეგმის მიხედვით ვერ წარიმართა. სწრაფი ურბანიზაცია, მუდმივად მზარდი ავტოპარკი, უკონტროლო მშენებლობები, არასათანადო რეგულირება. თბილისის მაგალითზე ჰაერის დაბინძურების შესახებ საუბრობს გარემოს მეცნიერი გიორგი ცინცაძე. კლიმატი ცვლილება ქმნის ახალ პრობლემებს, მაგრამ ასევე ამძაფრებს ისედაც არსებულ პრობლემებს, ხო, იქნება ეს ჰაერის ხარისხი თუ იქნება ეს მაგალითად ჰიდროლოგიური ქსელის სიჯანსაღი, ხო? თბილისში, რა თქმა უნდა, განსაკუთრებული პრობლემა არის ჰაერის დაბინძურება და ამაზე ბევრი კვლევა ჩატარებულა. მაგალითად ვიცით, რომ სერიოზული ეპიდემიოლოგიური შედეგები აქვს ჰაერის დაბინძურების მასშტაბს თბილისში, ხო? რამდენიმე წლის წინ ძალიან საგანგაშო მონაცემებიც გავრცელდა, რომელიც ამბობდა, რომ ჰაერის დაბინძურებასთან დაკავშირებული სიკვდილიანობით საქართველო იყო ძალიან მაღალ საფეხურზე, მთელი ევროპაში თუ 22 ადგილზე და საქართველოს უთანასწორო ურბანული განვითარების კუთხით აქედან შეგვიძლია ვიმსჯელოთ იმაზეც, რომ ამ სიკვდილიანობის ძალიან დიდი წილი თბილისზე და უფრო დიდ ქალაქებზე მოდიოდა, ხო, როგორც არის თბილისი და მაგალითად რუსთავი, ხო, და ბათუმი, სადაც საავტომობილო გამონაბოლქვი ძალიან დიდ პრობლემას ქმნის, ხო, თბილისში ვიცით, რომ 9 მილიონზე მეტი მანქანა გადაადგილდება ყოველდღიურად, ხო, რაც ძალიან მაღალი მაჩვენებელი არის და თანაც პრობლემა არის არა მხოლოდ რაოდენობა მანქანების, არამედ ხშირ შემთხვევაში ავტოპარკის შემადგენლობაც, ხო, და მანქანების გაუმართავობა და თვითონ ავტოპარკის სიძველე და ასე შემდეგ, ხო. რუსთავში მაგალითად ამ ესე იგი საავტომობილო გამონაბოლქვს ემატება ინდუსტრიული გამონაბოლქვიც, ხო, საწარმოებისგან, რომლებიც რუსთავში კიდე დამატებით გამონაბოლქვს ქმნის და დამატებით აბინძურებს ჰაერს, ხო. თბილისში მაგალითად საავტომობილო და თავშეთ ინდუსტრიული გამონაბოლქვის გარდა ასევე გასათვალისწინებელი არის გამათბობლების გამონაბოლქვიც, ხო, მაგალითად გაზზე მომუშავე გამათბობლები, ხო, რომელიც საკმაოდ ხშირი არის ქალაქში. ანუ ეს ყველაფერი ქმნის ტოქსიკურ გარემოს ჰაერის დაბინძურების კუთხით და ეს იგრძნობა ჩვენ ყოველდღიურობაშიც და ასევე დასტურდება აქამდე გაკეთებული ეპიდემიოლოგიური კვლევებითაც და დასტურდება ასევე იმ ჰაერის ხარისხის მონიტორინგის სადგურებით, რომელიც გვაქვს. დაბინძურებული ჰაერის წინააღმდეგ წლებია უკვე იბრძვიან რუსთავში. ჩვენი რესპონდენტი გიორგი ცინცაძე ევროპულ მაგალითებზე და ყრდნობით ზედამხედველობის გაძლიერებაზე საუბრობს. რუსთავს აქვს ძალიან
ძვირფასი და დიდი ისტორია აქტივისტური ბრძოლისაც არის დამინძურების კუთხით და მათ მართლა მიაღწიეს გარკვეულ შედეგებს, იგივე გაფრქვევების რეგულირების კუთხით, გაიზარდა ჯარიმები და უშოთხო და დამატებითი პასუხისმგებლობები დაეკისრათ ინდუსტრიულ საწარმოებს. თუმცა პრობლემა ძალიან დიდი არის, ძალიან მასშტაბური არის, მაგალითად ტექნოლოგიური ადაპტაცია ხო ამ საწარმოების დროსაც მოითხოვს და დიდ ფინანსურ რესურსებსაც მოითხოვს და ხო ხშირ შემთხვევაში კანონში არსებულ ჩანაწერსა და რეალობას შორის დიდი უფსკრული არსებობს ხო აღსრულების კუთხით. ანუ ერთია დავუშვათ რა სიტყვის კანონი და მეორეა ნამდვილად შეუძლიათ საწარმოებსაც და თვითონ ზედამხედველ ორგანოებსაც ამ კანონის აღსრულება, ხო? და რუსთავში ესეც არის, რომ ესე იგი მიუხედავად იმისა, რომ საკანონმდებლო ცვლილებები ხორციელდება, გარკვეული ნაბიჯები იდგმება, ხო, ესეთივე ტექნოლოგიური ჩამორჩენილობის გამო და ასევე აღსრულების არასაკმარისად მკაცრად აღსრულების გამო საბოლოო ჯამში ეს ძალიან გვიან ილექება ხოლმე უკვე რეალურ ადგილობრივ დონეზე და ამიტომ არის რომ მიუხედავად იმისა რომ ეს ქალაქი ძალიან დიდი ხანია რუსთავი იბრძვის ამ პრობლემის მოსაგვარებლად და ბევრსაც მიაღწია უშუალოდ აღსრულების დონეზე კიდე ძალიან ბევრი პრობლემები რჩება. სხვა ქვეყნების გამოცდილება გვაჩვენებს რომ სახელმწიფოს ესე იგი მკაცრ ზედამხედველობით როლს ალტერნატივა არ აქვს არც ერთ ქვეყანაში ნებაყოფლობით ინდუსტრიულ საწარმოებს არ დაუწყიათ თავისი საწარმო პროცესების გამწვანება და გაეკომეკობრულება, ხო? ეს უკავშირდება რეალურად საკმაოდ დიდ ხარჯებსაც და ცხადია, არ უნდა ველოდოთ იმას, რომ ბიზნესები რაღაც თავისით ნებაყოფლობით გადადგავენ აბიჯებს, ხო? თუ თავისით გადადგავენ აბიჯებს, ეს ძალიან კარგია და ალბათ უნდა წავახალიცოთ, როგორ ვისაც როგორ შეუძლია, მაგრამ რა თქმა უნდა, იმას რომ სახელმწიფოს კონდეს ძალიან ისეთი თანმიმდევრული და მკაცრი მიდგომა გარემოს დაბინძურების შესახებ, ამას ალტერნატივა არ აქვს და თვითონ ზედამხედველობის უწყებების უნარიანობა და მათთვის რესურსების უზრუნველყოფა, რაც ზედამხედველობას ჭირდება, არის ძალიან მნიშვნელოვანი. სხვა მექანიზმები რეალურად აქ ველოსიპედის გამოგონება არ არის საჭირო, უნდა იყოს ძლიერი საზედამხედველო უწყებები, რომლებიც მკაცრად აკონტროლებენ გარემოს დაცვით სტანდარტებთან შესაბამისობას, ხო? ეს არ არის რაღაცა ახალი გამოსაგონებელი თარგი, ხო? და უბრალოდ სამწუხაროდ საქართველოში ხო თვითონ უნარიანობის კუთხით თვითონ საზედამხედველო უწყებებსაც ხშირ შემთხვევაში უბრალოდ არ აქვთ ეს რესურსები, ადამიანური რესურსები, რომ კაცრად აკონტროლონ გარემოსაცვითი დაბინძურება და ამასაც თავის მიზეზები აქვს, ხო? საქართველოს ქალაქებსა თუ სოფლებში მნიშვნელოვან გარემოსდაცვით პრობლემად ნარჩენების მართვაც რჩება. გიორგი ცინცაძე ამბობს, რომ ევროკავშირის რეკომენდაციებში ერთ-ერთი მნიშვნელოვანი აქცენტი ცირკულარული ეკონომიკის წახალისებაზე, ეგრეთ წოდებული წრიული ეკონომიკის წახალისებაზე კეთდება, რაც ნარჩენების შემცირებას, დაგროვილი ნარჩენების სწორად გადამუშავებას ან ნაგავსაყრელზე გატანას გულისხმობს. ძალიან ბევრ ნაგავს წარმოშობს თბილისი და მიუხედავად იმისა, რომ ევროკავშირის რეკომენდაციებში ყველგან არის გათვალისწინებული ცირკულარული ეკონომიკის წახალისება, რომელიც მოიაზრებს ერთ მხრივ ნარჩენების პრევენციას, რომ მინიმალური რაოდენობის ნარჩენები წარმოიქმნას და მეორე მხრივ ამ ნარჩენების სწორად გადამუშავებას და სწორად განთავსებას ნაგავსაყრელებზე, როცა შეუძლებელია გადამუშავება. ეს ერთ-ერთი ძირითადი ფოკუსი არის ყოველთვის ევროკავშირის რეკომენდაციებისაც და ამაზე არსებულ ჩანაწერებს მათ შორის ასოცირების შეთანხმებაშიც. ხო, თბილისს ნამდვილად ვერ დავარქმევთ ნარჩენების პრევენციაზე და რეციკლირებაზე ორიენტირებულ ქალაქს. ძალიან ბევრ ნაგავს წარმოშობს და მე ამის განთავსებას უპრობლემო ხდება და ესე ძალიან მოკეთ ძალიან დიდი გამოწვევა არის ქალაქისთვის. ეს თბილისის პრობლემა არის, სხვა მუნიციპალიტეტებში ძალიან დიდი პრობლემა არის, მყარი ნავთავშები და ნარჩენების განთავსება, ხო, ამ ტექნოლოგიურად გამართვას ჭირდება მოკლედ პოლიტიკურად ნება, რომ მიეხედოს ამ დარგს და სამწუხაროდ ძალიან ქვემოთ არის პრიორიტეტების სიაში. და ხო, ეს ჩვენი აი ცირკულარულობის მაჩვენებელი არსებობს ესეთი, ხო, რომელიც აფასებს რამდენად ცირკულარული არის ეკონომიკა. ანუ რამდენად გარდაიქმნება ეკოშოთ ეკონომიკაში შემავალი რესურსები ნარჩენებად. და აღმოაჩენთ, რომ ანუ 1-2% არის საქართველოსში ცირკულარობის მაჩვენებელი. ანუ ეკონომიკის 98%, ანუ ყველაფერი რაც მიმოქცევა შეა ეკონომიკაში, იმის 98% ხდება ნარჩენები. ეს არის ძალიან დაბალი მაჩვენებელი.
და აქაც არის რაღაც ტიპის სტრატეგიული დოკუმენტების და სამოქმედო გეგმების მომზადების ეტაპზე ვართ, ანუ ძალიან უფრო უკან ვართ, ვიდრე უნდა ვიყოთ და კიდევ უფრო უკან ვართ, ესე იგი უკან რეალურად ნარჩენად ნარჩენებს მართავს ორიენტირებული ქალაქში ცხოვრებისგან. ცხადიან ევროკავშირთან დაახლოების და ევროკავშირის კანონმდებლობასთან ჰარმონიზაციის პროცესი დამატებით ბიძგს შეიძლება აძლევდეს გარემოს დაცვის პოლიტიკას საქართველოში. Да, мне ძალიან გამიხარდება თუ ეს მიცემს ამ დარგს რაღაც ტიპის იმპულსს, ხო, რეფორმირებისკენ მიმართული იმპულს, რომელიც საჭიროდება ამ დარგს. მაგრამ ზოგადად ცოტა სკეპტიკურად ვარ განწყობილი იმაზრის მიმართ, რომ დაშოთ ევროკავშირთან დაახლოება უნდა გვიფიცკოს გარემოს დაცვისკენ, ხო, იმიტომ რომ ეს პირველ რიგში ჩვენი გარემო არის, ხო, და პირველ რიგში ჩვენი საცხოვრებელი გარემოს უსაფრთხოებაზე არის საუბარი. და მე უფრო დიდი იმედი მექნებოდა იმის, რომ თვითონ ჩვენი მოსახლეობის მოთხოვნა და მათი სურვილი, რომ ის უცხოროონ უფრო უსაფრთხო და ჯანსაღ გარემოში ეს მიცემდა ამ პოლიტიკის გატარებას უფრო ძლავრ, უფრო დემოკრატიულ ბიძგს. თუმცა რა თქმა უნდა არის რაღაცები, რაც ძალიან დაგვეხმარებოდა გავშოთ გარემოსდაცვით პრობლემის გადასაჭრელად, ხო, მაგალითად გარემოსდაცვითი მართვისაჯულების აღსრულება, ხო, ბევრ ქვეყანაში გარემოსდაცვითი კონფლიქტების და პრობლემების მოგვარების ერთ-ერთი ძირითადი გზა არის სასამართლო, ხო, სადაც დაზარალებულ მოსახლეობას, ხო, ან გარემოსდაცვითი პრობლემებით შეწუხებულ მოსახლეობას შეუძლია მიმართოს სასამართლოს და მოითხოვოს შესაბამისი სამართლებრივი ზომები, ხო. საქართველოში ეს სამწუხაროდ ამის საშუალება არ არსებობს, იმიტომ რომ თვითონ სამართლებრივ სისტემაშიც ძალიან დაბალი არის გარემოსდაცვითი ცნობიერება და პრეცედენტული ესეთი გადაწყვეტილებები, რომელიც ბიძგს მიცემდა, რომ აი სამართალი გახდეს უფრო მგზნობიარე გარემოსდაცვის მიმართ და გარემოსდაცვითი მართლმსაჯულება დაიხვეწოს, ძალიან ცოტა გვაქვს, ხო? და იმ კუთხით რომ დავუშვათ ევროკავშირმა თუ დახვეწა ჩვენი მართლმსაჯულების სისტემა და მართლმსაჯულებაზე ხელმისაწვდომობა, ხო, გარემოსდაცვითი კუთხით, ხო? ეს შეიძლება რომ იყოს ძალიან ესეთი მნიშვნელოვანი ინსტრუმენტი.